აბასთუმანში დამტვერვის სეზონი დაიწყო და მიუხედავად წვიმიანი ამინდებისა კურორტი დამსვენებლებს არ უჩივის. თუმცა გასული წლების მსგავსად სტუმრებიც და ადგილობრივებიც ისევ მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურაზე საუბრობენ. ბუნება ძალიან მომწონს, მაგრამ ინფრასტრუქტურა როარ არის განვითარებული, აშკარად ჩანს. ვისურვებდი, რომ უკეთეს პირობები იყოს საცხოვრებელი. ინფრასტრუქტურა არ ორგა, სტადიონი რაღაც იქ დაზიანებული. მოაჯირები არა შეიძლება ბავშვი გადავარდეს, ბურთი გადავარდეს. ავი მას 5 დღე აწყობენ რაღაცას ვერ ააწყეს. და დანარჩენი ისე რა ვიცი. ბუნება და ჰაერი კი კაია, მაგრამ ინფრასტრუქტურაზე რა მოახსენეთ. ავედით ზევით აბასთუმნის ობსერვატორიაში, იქიდან ფეხით წამოვედით და სულ ბუნების წიაღში ვიარეთ. მიუხედავად იმისა, წვიმებია, მაინც კმაყოფილი ვარ. საოჯახო სასტუმროების ფასი აბასთუმანში 40-დან 70 ლარის ფარგლებში მერყეობს. აქ დამსვენებლები საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდანაც არიან და მეზობელი ქვეყნებიდანაც. ძირითადად ყავდა სოჩიდან, ადლერიდან, ვორონეჟიდან, მოსკოვიდან, თბილისიდან, ბათუმიდან. სასტუმრო გვაქვს საბჭერად იკვებით მომსახურებით. ყველა პირობებს უკრით იმისი, რომ დაარჩეს აბასთუმანში. საოჯახო სასტუმროებთან შედარებით ნაკლებ ფასში ქირავდება კერძო სახლები და მათი ღირებულება 20 ლარიდან იწყება. მაქსიმალური ფასი 60 ლარია. რაც შეეხება დიდ სასტუმროს, აქ ფასები 210 ლარიდან იწყება და სხვადასხვა კატეგორიის ნომრების მიხედვით 980 ლარამდეა. გამოდიან ქირავენ, აგერო სახლის ჩვენში არ ქირავენ. ესე ეს ჩვენჭმა. თორე ისე ხალხი მოდიან ბევრი და აქირებენ. კურორტ აბასთუმანში ტურისტული სეზონი მაისის შუა რიცხვებიდან დამტვერვით იწყება და ოქტომბრამდე გრძელდება. წელს ამ პერიოდში კურორტზე სარეაბილიტაციო სამუშაოებიც მიმდინარეობს. აბასთუმანში 18 ისტორიული სახლის რეაბილიტაცია უნდა მოხდეს. წელიწად ნახევარში კი კურორტმა ახალი სიცოცხლე უნდა დაიბრუნოს.